Ucrainelma advokatma Evgeni Grușovețma qopili prezidenti Mihail Saakashvili ციხეში მოინახულა შეხვედრის შემდეგ მან ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა რომ უკრაინაში წამებასა და არასწორ მკურნალობასთან დაკავშირებით საქართველოს პენიტენციური სისტემის მაღალ ჩინოსნების მიმართ სისხლის სამართლის საქმეები აღძრული. Ამასთან ადვოკატი ამბობს რომ უკრაინელი ექიმები მზად არიან მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესაფასებლად საქართველოში ჩამოვიდნენ. Დღეს შევხვდით მიხეილს, რადგან უკრაინისთვის მნიშვნელოვანია იცოდეს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ. უკრაინაში უკვე აღძრულია რამდენიმე სისხლის სამართლის საქმე საქართველოს პენიტენციური სისტემის მაღალ ჩინოსნების მიმართ, წამების ჯანმრთელობისთვის ზიანის მიყენებასთან და არასწორ მკურნალობასთან დაკავშირებით. საქართველოს ხელისუფლებამ აჩვენა, რომ არ შეუძლია ამ პირთა პასუხისგებაში მიცემა. გააუქმა ინსპექტორის სამსახურიც. ამიტომ დარწმუნებული ვართ, უკრაინა ყველაფერს გააკეთებს ამ პირთა ვინაობის დასადგენად. Mati gvarebi isedat snobilia. Chuan ukve kkonda mteli rigi shekhvedrebi Ukrainis khelisuplebis tsarmomadgenlebtan. Ekspertebi da ekimebi mzadarian chamoviden sakartveloshi rom sheapason rogori ziani miaqenis Mikhail Saakashvilis jamtelobas da amjamad rogoria misi mdgomareoba. Ucrainaში დაბრუნებისთანავე გადავცემთ ყველა დოკუმენტს გენპროკურატურის საგამოძიებო ბიუროს. Მივიღეთ დეტალური ინფორმაცია, როგორ გადაიყვანეს ის დაწესებულებაში და მიგვაჩნია, რომ მიმდინარეობს სისტემატური მუშაობა იმისკენ, რომ უფრო მეტი ზიანი მიადგეს მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობას. Ჩვენ ვიცავთ, ხას ვუსვამ უკრაინის მოქალაქეს მიხეილ სააკაშვილს. Უკრაინა იცავს თავის მოქალაქეებს მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში და ამაში მაქსიმალურ ძალისხმევასდებს. Მინდა ცალკე გამოვყო ის, რომ წამებასთან და ფსიქოტროპიული პრეპარატების უსაფუძვლო გამოყენებასთან დაკავშირებით დარეგისტრირებულია სისხლის სამართლის საქმე და უკვე მიმდინარეობს წინასწარი გამოძიებაც.